Democratiuli chartlobis centrshi proektis qopili patimrebis gazdlireba prezentatsia gaimarta. Proekts imeretshi arasamtorobo organizatsia Abkhaz Interkondi akhortsielebs da mis mizans qopili patimrebis. Mati ojakhis tsevrebisa da probatsionerebis ganatlebis ganvitarebisa da dasakmebis khalshezgoba zarmuadgens. Proekti itualisinebs rogorc sotsialuri sazarmoebis shekmnas da ik dasakmebas aseve tvit dasakmebis miznit mtsire saojakho biznes meurneobebis amokmedebis khalshezgobas. Proektis benefitsiarebis profesiuli unarchveobis განვითარებას ასევე მოიცავს უფასო იურიდიულ და სამედიცინო დახმარებას. Რამდენიმე კომპონენტები არის აქ გათვალისწინებული, ეს არის სამედიცინო დახმარება, ეს არის მცირე ბიზნესის მათი დასაქმება, გადამზადება, განათლება და იურიდიული მომსახურება. შეერჩია კონკურსის სახით, გამოცხადება კონკურსი. ეს იურიდიულ დახმარებაზე იქნება კონკურსის გარეშე, სამედიცინოზე უფრო იქნება შესავლელი იქნება რა საჭიროებები არის, წინასწარი მოკვლევა იქნება ჯერ პროექტი, წინასწარი მოკვლევა, შევარჩევთ მოთხოვნილება და საჭიროებს რა ჭირდება там бенефициарებს და ბიზნესთან დაკავშირებით იქნება კონკურსები გამოცხადებული. Არასამთავრობო ორგანიზაციები და დაინტერესებული პირები ესწრებოდნენ. წამების მსხვერპლთა ფსიქოსოციალური და სამედიცინო რეაბილიტაციის ორგანიზაციის ქუთაისის ოფისის ხელმძღვანელის თქმით, პროექტი მნიშვნელოვანია არამარტო მისი მიზნებიდან გამომდინარე, არამედ იმიტომაც, რომ ამ კუთხით სახელმწიფო ნაკლებად აქტიურია. Sareabilitatio da resocializaciis servisebis miçodeba matvis aris mishnelovali mati integratsiistvis sazogadoebashi da aseve imistvis ro ar moxtes retsidivi da khelmeoret mati tsikheshi mokhvedra akidan gamdinari sakhmtsepos mkhridan ai es sareabilitatio da resocializaciis servisebis simtsiri aris da amito aris samtorebos sektoris gaaktivreba am servisebis miçodebit qopili იმრებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. როგორც ვიცით და როგორც მოიხსენებათ, ძალიან მნიშვნელოვანი საქმე არის პატიმრების რესოციალიზაცია და მათი რეაბილიტაცია, რომ მათ თავისუფლების აკვეთაცებულებიდან განთავისუფლების შემდეგ შეძლონ დასაქმება, საკუთარი შემოსავალი გაუჩნდეთ, საკუთარი შემოსავალი და თვითონ შეძლონ საკუთარი თავის რჩენა და არ ქონდეთ რაიმე მასტიმულირებელი, რომ მათ ჩაიდინონ ხელახალ დანაშაული. Პროექტი სამწლიანია, ის თებერვალში დაიწყო და 2013 წლის 31 ნოემბერს დასრულდება. მასში მონაწილეობის მიღება იმერეთის რეგიონიდან 500-მდე ბენეფიციარს შეეძლება. პროექტი ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება და იგი იმერეთთან ერთად დასავლეთ საქართველოში, აჭარას, გურიასა და სამეგრელო ზემოსვანეთს მოიცავს.